კრაფები შეცვალეს, ყველაფერს იმაშვილეს. აი თუნდაც რძე ავიღოთ მან. 2007 წელს 650 მილიონი ლიტრი აქვს აქსტაგს დადებული. 2018-ში 550 მილიონი ლიტრი არის. 100 მილიონი ლიტრით არის მოკლებული. ეს ყველაფერი იმის ფონზე, როდესაც სოფლის მეურნეობას აი ამ პერიოდში უზარმაზარი ფული ჩავასხით, რო იტყვან 2 მილიარდზე მეტი არის ჩადებული. იგივე პრობლემაა ხილთან მიმართებაში. ერთადერთი, სადაც ფულს არ ვიხდით, ყურძეთში იქ არის მარტო ზდა მოსავლიანობაში. რა, დანარჩენი ყველაფერი უკან მოდის. ახლა მე იმ დღეს ველაპარაკე.